გაჭიანის მცხოვრებლების თბილისიდან მოწვეულმა ექიმებმა უფასო კონსულტაციები გაუწიეს. მათ პაციენტები ქალაქის ამბულატორიის შენობაში მიიღეს. გარდა უფასო ამბულატორიული მომსახურებისა, კიბოს პრევენციისა და ადრეული დიაგნოსტიკის მნიშვნელობის შესახებ ცნობიერების ამაღლების მიზნით კამპანია ჩატარდა. აქცია გარდამდის მერიისა და მუნიციპალური სერვისის ქალთა ოთახის მიერ ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს პროექტის ფარგლებში ჩატარდა. დღევანდელი აქცია ემსახურება სამედიცინო უფასო სამედიცინო გამოკვლევებს მოწვეული ყავს უნივერსალური სამედიცინო ცენტრის ხელმძღვანელობა და მედპერსონალი ახტაკლია ყარათაკლიისა და ყარაჯალარის თემის მაცხოვრებელ მოსახლეობას ჩაუტარდეთ უფასო გამოკვლევები. ეს აქცია დაგეგმილი არის გარდაბნის მუნიციპალიტეტის მერიის საკრებულოსა და ქალთა ოთახის მიერ. ფონდ ღია საზოგადოება საქართველოს პროექტის ფარგლებში ჩვენ უკვე რიგით მეოთხე აქცია ჩავატარეთ. დღეს ვიმყოფებით გარდაბნის მუნიციპალიტეტის სოფლებში, სადაც სოფლის ამბულატორიაში ექიმმა, მამოლოგმა, გინეკოლოგმა და ქირურგმა მიიღეს პაციენტები და უფასო კონსულტაციები გაუწიეს მათ. პროექტის ფარგლებში ცნობიერების ასამაღლებელი კამპანიაც ჩავატარეთ და მათ კიბოს პრევენციისა და ადრეული დიაგნოსტიკის მნიშვნელობის შესახებ მივაწოდეთ ინფორმაცია. საკმაოდ იყო მემართვიანობა, ქალებიც, მამაკაცებიც და ბავშვებიც. აქცია ემსახურებოდა უფასო გასინჯვებს, ემსახურება იმას, რომ დროულად მოხდეს ამა თუ იმ დაავადების გამოვლენა და მისი მკურნალობა.